თეა მუქერია მოგესალმებით ბათუმიდან კულტურის სიახლეებით 30 სექტემბრიდან 8 ოქტომბრის ჩათვლით ბათუმში შავი ზღვის ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი ტარდება რომლის ორგანიზატორი გახლავთ ფონდი ლირა დამფუძნებელი ქალბატონი ელისო ბოლქვაძე და ეს ფესტივალი იმართება UNESCO-ს მაღალი პატრონაჟით წელს განსაკუთრებული წელია ფესტივალისთვის ვინაიდან 10 წლის იუბილეს აღნიშნავს და როგორც ორგანიზატორები და მონაწილეები გვპირდებიან ძალიან მრავალ ფეროვანი მასშტაბური და დატვირთული პროგრამა გველის წი. უფრო დეტალურად კი ამის შესახებ თავად მონაწილეებისგან და ორგანიზატორებისგან შევიტყობთ. და ჩვენი ეთერის სტუმარია აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს კულტურის დეპარტამენტის უფროსი ქალბატონი თამარ გუდავა. პირველ რიგში ფესტივალი შავი ზღვის ხელოვნების ფესტივალი უკვე 10 წლის განმავლობაში იქცა ერთ-ერთ უმთავრეს კულტურულ მოვლენად ჩვენი რეგიონისთვის და ქალაქისთვის. იმდენად რამდენადაც 6 წლის განმავლობაში ის ერთადერთი ფესტივალია, რომელიც იღებს UNESCO-ს მაღალ პატრონაჟს და ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი რეგიონისთვის. სწორედ ამ ფესტივალის უდიდესი დამსახურება ის, რომ ჩვენი ქალაქი ბათუმი შარშანწინ გახდა UNESCO-ს კრეატიული ქალაქების ნუსხაში შევიდა და როგორც შემოქმედებითი მუსიკალური ქალაქი. ასევე ფესტივალის ძალიან მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა მიუთითებს იმაზე, რომ ყოველწლიურად ისრულავს ახალი ტალანტების აღმოჩენაზე ბავშვები, რომლებიც ყოველ წელს იღებენ მონაწილეობას ფესტივალის გალა კონცერტებში და უკვე შემდეგ ელისო ბოლქვაძის ფონდ ლირას მხარდაჭერით და დაფინანსებით ისინი მიემგზავრებიან ევროპის სხვადასხვა ქალაქებში, სადაც ასევე ძალიან დიდ და საინტერესო ღონისძიებებში იღებენ მონაწილეობას. ძალიან ბევრი წლების განმავლობაში ძალიან ბევრი დიპლომატიური მიმართულებით მნიშვნელოვანი აქცენტები ჰქონდა და აქვს ფესტივალს. იმდენად რამდენადაც ძალიან ბევრმა ქვეყანამ აღნიშნა საქართველოსთან დიპლომატიური ურთიერთობის 30 წლის იუბილე ფესტივალის ფარგლებში და წელსაც ფესტივალი ამ მიმართულებით გვთავაზობს ბრაზილიის დღეს, რაც ძალიან საინტერესოა და პირველად ხდება ჩვენს რეგიონში. ბრაზილია ფესტივალის ფარგლებში აღნიშნავს დამოუკიდებლობის დღეს და ჩვენ ვნახავთ არა პირველ დღეს ფესტივალის გახსნის დღეს, ვნახავთ არაჩვეულებრივ გამოფენას ამაზონის ტყეების ინსტალაციებს. 9 დღის განმავლობაში ფესტივალი შესთავაზებს უამრავ ძალიან საინტერესო და მრავალფეროვან პროგრამას ჩვენი ქალაქის მაცხოვრებლებს და სტუმრებს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი ეთერის შემდეგი სტუმარია სოფო ხალვაში, ქალაქ ბათუმის მერის მოადგილე. სოფო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. დამითმერთი 2 წუთი და რადიო იმედის მსმენელებისთვის, რომ გვითხრათ, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს ფესტივალი ბათუმისთვის და არამხოლოდ ბათუმისთვის, ზოგადად აჭარის რეგიონისთვის. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ არის, რომ დღეს უკვე 10 წლის იუბილე აქვს და საიუბილეო თარიღით გავხსნით ფესტივალს, შავი ზღვის ფესტივალს და მინდა აღნიშნო, რომ ფესტივალები, ძალიან ბევრი ფესტივალი ტარდება ბათუმში, მაგრამ ის ხარისხი, რაც ყოველწლიურად წლების შემდეგ რაც ემატება, არის განვითარება. ესეც აღნიშნავ, როდესაც იყო პრესკონფერენცია, რომ ერთადერთი ფესტივალია, მე მგონი, რომელიც ყოველ წელიწადს ვითარდება. და ვითარდება არა მხოლოდ ერთი მიმართულებით. არის სხვადასხვა მიმართულება, სხვადასხვა ჟანრობრივი ესე თქვა დატვირთვა ემატება ფესტივალს და რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, არის ახალგაზრდების და ბავშვების ჩართულობა, რაც უფრო და უფრო ანვითარებს ალბათ ამ ფესტივალს და ამ ბავშვებს ეძლევათ ის შესაძლებლობა და ამ შესაძლებლობისთვის ელისოს, ქალბატონ ელისოს მადლობა, იმიტომ რომ ბავშვებს აქვთ განვითარების შესაძლებლობა და ყოველ წელს ფესტივალზე გამოსული ბავშვები გადიან სხვადასხვა სცენებზე, სხვადასხვა ქვეყნებში და აცნობენ თავიანთ მუსიკალურ შემოქმედებას. დიდი მადლობა.
ჩვენთან ერთად არის ჯაბა სალუქვაძე, ფესტივალის პროდიუსერი და მთავარი კოორდინატორი, ასევე ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის მთავარი ადმინისტრატორი. ეს ისტორია ურთიერთობის მოდლირასთან, ბატონელის სალუქვაძესთან დაიწყო 2013 წლიდან. პირველი ფესტივალიც როგორი ორგანიზება ესე ახსოვს ახლა გუშინდელი დღესებით. ეს ყოველ წელს რაღაცა იმართებს, ყოველ წელს რაღაცა უფრო მეტ ვცდილობთ, რაღაც უფრო მეტ სილამაზე მივცეთ, უფრო მეტ შეფუთვა მივცეთ. მაყურებელი იზრდება ყოველ წელს, ეს ფაქტია და წარმომადგენლობითი გახდა უფრო და უფრო. ეს ბოლო ორი წელი კიდე უფრო ჟანრობრივად უფრო გავრცელი გახდა. აი ძალიან საინტერესო დღეებია, გადასარევი ორკვირიანი 10 დღიანი პერიოდია, სექტემბერი ოქტომბრის პერიოდში უკვე 10 წელია. მაყურებელს მოწონს, მაყურებელს უყვარს და მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი საქმეა ზოგადად ამ ფესტივალის არსებობა. და ჩვენთან ერთად არის შიო აბრახამია, საფესტივალო პროგრამების ხელმძღვანელი. ფიქრობ, მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ფესტივალში წელს განსაკუთრებით გაძლიერებულია ქართული მუსიკის ხაზი. ეს ეხება როგორც პროფესიულ აკადემიურ საგუნდო მუსიკას, ისე წარმოდგენილია ქართული ტრადიციული ვოკალური, ინსტრუმენტული და ქორეოგრაფიული, ვთქვათ, ნომრები ფესტივალზე. რაც ეხება საგუნდო მუსიკას, იმის გათვალისწინებით, რომ ფესტივალის მასპინძელი გახლავთ ქალაქი ბათუმი და ამასთანავე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მხარდამჭერია აჭარის კულტურის სამინისტრო, ამ შემთხვევაში ფესტივალის საორგანიზაციო ჯგუფმა გადაწყვიტა, რომ ადგილობრივი მონაწილეები წაეხალისებინა და ასევე იმის გათვალისწინებით, რომ აქ არსებობს შესაბამისი არჩეული რესურსი რამდენიმე საგუნდო კოლექტივის სახით, ერთი დღე საფესტივალო პროგრამაში დაეთმო ქართულ პროფესიულ საგუნდო მუსიკას, სადაც მონაწილე ხუთივე საგუნდო კოლექტივი გახლავთ ადგილობრივი, მათ შორის წარმოდგენილი იქნება სამი ბავშთა გუნდი და ორი აკადემიური გუნდი, ეს გახლავთ ბათუმის ქალთა სახელმწიფო კამერული გუნდი და აჭარის მუსიკალური ცენტრის სახელმწიფო კაპელა. ამასთანავე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ერთი დღე ეთმობა საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან, სხვადასხვა რეგიონიდან წარმოდგენილ 11 მუნიციპალიტეტს, სადაც ახალგაზრები მუნიციპალიტეტების, მერის მუნიციპალიტეტების კულტურის ცენტრებთან არსებული ქორეოგრაფიული ანსამბლები, საგუნდო კოლექტივები, ვოკალური ჯგუფები წარმოადგენენ ქართულ ტრადიციულ მუსიკალურ კულტურას. კიდევ ერთი ფაქტი, რაც ასევე ქართული ხელოვნების ხაზგასმას გულისხმობს ფესტივალში, ეს არის ნორჩი ქართული ტალანტებისადმი დათმობილი ერთი მუსიკალური საღამო, სადაც 6 ახალგაზრდა ასევე სხვადასხვა ქალაქიდან შერჩეული მაესტრო მიშელსონის, ეს ვთქვათ, მასტერ კლასების შემდგომ მისი მეთვალყურეობით წარმოადგენენ საკუთარ შემოქმედებას. 5 ოქტომბერს მაყურებლის წინაშე წარმოადგენთ ადგილობრივ გუნდებთან ერთად, ესე ვთქვათ, ლექცია კონცერტს ქართული საგუნდო მუსიკის შესახებ, სადაც საგუნდო მუსიკის კლასიკოსის ნიკო სულხანიშვილის შემოქმედებიდან დღემდე უკვე 21 საუკუნის კომპოზიტორების ჩათვლით გუნდები იმღერებენ ნაწარმოებებს და ამ ყველაფერს ერთგვარი თავისი, ვთქვათ, განმარტება მიეცემა თავად კომპოზიტორების შესახებ, თავად ქართული საგუნდო მუსიკის დიდი ტრადიციების შესახებ. შემსრულებთან ერთად წარმოადგენ ცირე ლექციას, ხოლო დასასრულს ჩემი ხელმძღვანელობით გაერთიანდება ბათუმის ორი აკადემიური გუნდი და თვითონ ერთად დავასრულებთ ქართული საგუნდო მუსიკის შედევრის, ნიკო სულხანიშვილის ქორალი ღმერთო-ღმერთოს შესრულებით აღნიშნულ კონცერტს. წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა. ჩვენს ეთერს ახლა შემოუერთდა მაესტრო დავით მუქერია. მინდა დავიწყო, რომ ძალიან საინტერესო არის თავისი პროგრამებით ეს ფესტივალი. ორკესტრი დაკავებული არის სამ კონცერტში, 30 სექტემბერს, 1 ოქტომბერს და 3 ოქტომბერს, სადაც შესრულდება სამი სიმფონია, დვორჟაკის, მოცარტის, ჰაიდნის, და სასიამოვნოა ის, რომ შეიკრიბა კარგი მუსიკოსები, ეს გახლავთ საფესტივალო ორკესტრი, და სადაც არის დიდი მუხტი, ენერგია, საინტერესოა მათთან მუშაობა. ჩემს გარდა ასევე მუშაობს იტალიელი დირიჟორი პიეტრო ბორგონოვო, ასევე ნიდერლანდელი დირიჟორი გახლავთ ემილსონი, და ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება თვითონ მუშაობის პროცესიც. და რასაკვირველია, როგორც გითხარით, ძალიან საინტერესოა თვითონ ეს
სიმფონიები რამდენადაც სიმფონიურ ჟანრში წამყვანი ადგილი უკავიათ რეპერტუარში ამ ნაწარმოებებს, ასე რომ რეპეტიციები მიმდინარეობს ძალიან დატვირთვით, მონდომებით და იმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა, წარმატებები. თამარი კიდე რა არის ფესტივალი, მინდოდა ესეთ ფესტივალი ყოფილიყო, რომელიც აუცილებლად იქნებოდა ხალხისთვის, ანუ იქნებოდა უფრო დემოკრატიული და უფრო მისული ყველასთან. ამიტომაც სოციალური პროექტები, რომელიც ფესტივალში არის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად, ბავშვების ჩამოყვანა მთიანი რეგიონებიდან, რომელიც რამოდენიმეჯერ ჩვენ მოვახდინეთ, ამის განხორციელდა ეს პროგრამა. ბავშვებისთვის, რომლებსაც შეიძლება სულაც არა აქვთ ამ საშუალება, რომ ასეთი დონის კონცერტებზე იარონ, მაგრამ ისინი სპეციალური პროგრამები არსებობდა მათთვის და ყოველთვის გავაგრძელებთ ჩვენ იმედია პროგრამებს, იმიტომ რომ ახალგაზრდებისთვის ცნობიერების ამაღლების პროცესი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება ფესტივალმა მოუტანოს ქვეყანას. და არა მხოლოდ კონცერტები, რა კარგია კონცერტები, რა თქმა უნდა, დიდი დღესასწაულია, საზღვარგარეთიდან ჩამოდის არტისტები, მათ აქვთ არჩევნებრივი გარემო, ეს ყველაფერი არჩევნებრივია, მაგრამ ქვეყანას უნდა დაუტოვოს აუცილებლად ფესტივალმა და შეზდინოს ჯამე. კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ძალიან დიდი ბედნიერებაა ის, რომ ბათუმის ფესტივალმა მოახერხა და მეექვსე ჯერ მოიპოვა იუნესკოს პატრონაჟი. იმ ღირებულებების გამო, რასაც ფესტივალი ატარებს, მნიშვნელოვანი და ყველაზე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ხაზი ფესტივალის არის ახალგაზრდა შემოქმედების და ბავშვების ხელშეწყობა, საერთაშორისო პლატფორმა, რომელიც ბათუმის ფესტივალი ნამდვილად უკვე აქტიურად არის ნამდვილად წარმოქმნილი, როგორც საერთაშორისო პლატფორმა ახალგაზრდებისთვის. ასევე მინდა თქვა, რომ ძელს ფესტივალში ჩადებულია კულტურის დიპლომატიის ძა მნიშვნელოვანი ელემენტები, როგორიც არის მაგალითად რეგიონში არსებული კონფლიქტი აზერბაიჯანსა და სომხებს შორის და ბავშვების შვიდში პროგრესს მომისმენთ, როგორც სომეხ ბავშვებს, ასევე აზერბაიჯანელ ბავშვებს და ქართველ ბავშვებს, უნგრელს. ანუ ჩვენ გვინდა ვთქვათ ამ ფესტივალით და გაუგზავნოთ მესეჯი სამშვიდობო ყველა იმ ადამიანს, ვინც ერთიანდება მაღალი ღირებულებების ირგვლივ და ეს არის ხელოვნება და ჩვენ ხელოვნება ყველას გაერთიანებს. მუსიკა, ხელოვნება, ნიჭი, შემოქმედება, ეს არის ის ღირებულებები, რომლებიც გაერთიანებს ყველას და მთელ მსოფლიოს და მე ვფიქრობ, რომ იუნესკოს პირველი ნომერი, ასე ვთქვათ, საზრუნავის და იდეა, მთავარი მისი იდეაც არის სწორედ ეს გახლავთ. ხალბატონი სოფოლქვაძე, ფესტივალის დამფუძნებელი, ქართველი გამოჩენილი პიანისტი და აი მასაც არაჩვეულებრივი ფესტივალი იწყება აი მალე და თანაც 10 წლის იუბილეს ამშოს ფესტივალი. შეიძლება რომ რადიო იმედის მსმენელებს გავაცოთ, თუ რით იქნება განსაკუთრებული წლევანდელი ფესტივალი, ყოველთვის მრავალფეროვანია, მაგრამ წელს უფრო გამორჩეულს ველით და აი რა ცნობილია. მადლობა მოწვევისთვის, მსმენელს მივესალმები და მე ვფიქრობ, რომ 10 წლის თავი ბათუმის ფესტივალის მართლაც მრავალფეროვან პროგრამას თავაზობს მსმენელს. არის მრავალი მიმართულებები, ესე იგი ჯერ ისეთი უნდა ვწუთ ორკესტრით, რომელიც არის სპეციალურად შექმნილი უკვე მერამდენი ჯერ წელს, განსაკუთრებულად ესეთი მრავალფეროვანი პროგრამა არის: ბორჟაკის სიმფონია, იქ არის მოცარტის სიმფონია, იქ არის ჰაიდნის სიმფონია, ანუ ასე რთული გრიგის კონცერტი, საფორტეპიანო კონცერტი, კიდევ ანუ მინდა ვთქვა, რომ ამის გარდა ძალიან დიდი ჩართულობა არის ქვეყნების, მაგალითად საელჩოების ჩართულობა უნდა ძალიან აღნიშნო. მაგალითად ბრაზილიის დამოუკიდებლობის დღეს ჩვენ აღნიშნავთ ბათუმის ფესტივალის გამოცდის სალამოზე, რაც ძალიან სასიყვარულოა. პირველად არის ბრაზილია, მაგალითად აჭარის რეგიონში წარმოდგენილი ამაზონის ტყეებით, უნიკალური გამოფენა იქნება. ასე იგი მრავალფეროვნება, ფოტო გამოფენები, ეს იქნება აზერბაიჯანის საღამო, ეს იქნება სომხეთის საღამო, ეს იქნება ახალგაზრდა ტალანტების საღამო.
კულტურული დიპლომატიის ელემენტები ძალიან გაძლიერებულია. არის UNESCO-ს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ჩართულობა იმაში, რომ ბათუმის ფესტივალი იყოს ძალიან პოპულარული და მთელი ინფორმაცია გავიდეს ყველგან შესაძლებლობის და გვარად, რა თქმა უნდა, რომ მთელ მსოფლიომ გაიგოს. ისედაც ბათუმის ფესტივალი უკვე მე-6 ჯერ არის UNESCO-ს პატრონაჟის ქვეშ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ქვეყნის ცნობადობისთვის, ინტეგრირებისთვის, კულტურული ცხოვრებისთვის და იმ პროცესებისთვის, რაც ქვეყანაში ხდება. მთავარი მესიჯი, რაც უკავშირდება UNESCO-ს, ეს არის მშვიდობა ხალხთა შორის. მშვიდობა ხალხთა შორის, მშვიდობა, რომელიც გვაერთიანებს, ხელოვნება, რომელიც გვაერთიანებს და ადამიანები ყველანი არიან იმისთვის მოწოდებულები, რომ ერთმანეთი მართლაც უყვარდეთ და ჰარმონიული თანაცხოვრების საშუალება იქონდეს. განსაკუთრებით რეგიონში, როცა ესეთი დაძაბულობებია, მაშინ საქართველო პოზიციონირებს და ყოველთვის პოზიციონირებდა და ეხლა განსაკუთრებით ჩვენ გვაქვს ეს გეზიაღებული, სათავრობო გეზია და ძალიან სწორი გეზია, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა და ჩვენ მოვიხმაროთ ჩვენს მეზობელ და მოძმე ქვეყნებს, რომ მშვიდობა, მშვიდობის დამყარებაში მოვიხმაროთ. ეს კიდევ ერთი გამოხატულებაა ხელოვნების მიმართულებით, როდესაც აზერბაიჯანი და სომეხი ბავშვები ერთად დაუკრავენ კონცერტზე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა.